ეფექტიანობის და განვითარების ქსელი, ასე ქვია პროექტს, რომელსაც საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობათა ეროვნული ასოციაცია ანხორციელებს. მიზანი საქართველოს მუნიციპალიტეტებში საუკეთესო პრაქტიკის მაგალითების გამოვლენა და ერთმანეთისთვის გამოცდილების გაზიარება. აღნიშნულ საკითხებზე შეხვედრა ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობაში გაიმართა, რომელსაც ქუთაისის მერის მოადგილე ნინო თვალთვაძე დაესწრო. პროექტი ეფექტიანობის და განვითარების ქსელი ევროკავშირის მიერაა დაფინანსებული და საქართველოს მუნიციპალიტეტებში ინკლუზიური მართველობის და მონაწილეობითი დაგეგმარების დამკვიდრებას, საქმიანობის შეფასებისა და მონიტორინგის სისტემის დანერგვას ისახავს მიზნად. პროექტი საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში ხორციელდება. ქუთაისმა უმასპინძლა ადგილობრივი თვითმმართველობათა ეროვნულ ასოციაციას. მათი მხრიდან გავეცანით ძალიან კარგი ინიციატივას, რომელიც გულისხმობს საუკეთესო პრაქტიკის შესწავლას მუნიციპალიტეტებში და შეფასებას. ქუთაისი დიდი სიამოვნებით ჩაერთვება ამ ინიციატივაში. აუცილებლად წარმოადგენთ იმ პრაქტიკას, რომელსაც ვთვლით, რომ საუკეთესოდ ახორციელებთ მთელი საქართველოს მასშტაბით, და ვთვლით, რომ 2018 წელს ნამდვილად გვაქვს სოციალურ-ეკონომიკური თუ გენდერული მიმართულებით თუ მოქალაქეთა ჩართულობის მიმართულებით ისეთი ინიციატივები, რომლებიც საინტერესო იქნება ამ პროექტისთვის. ინვესტუმრეთ ქუთაის და გვაქვს შეხვედრა იმერეთის რეგიონისა და ასევე რაჭა-ლეჩხუმიდან ჩამოსული მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან. ეს არის საინფორმაციო შეხვედრა, რომელიც ეხება პროექტს, რომელსაც ახორციელებს ATEA. ეს გახლავთ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი ეფექტიანობისა და განვითარების ქსელი, და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ წელს ვაკეთებთ საუკეთესო პრაქტიკის პროგრამას, ვაცხადებთ კონკურს მუნიციპალიტეტებს შორის საუკეთესო პრაქტიკის გამოვლენის და შემდეგ მათი სხვა მუნიციპალიტეტებისთვის გაზიარების მიზნით.